Ori ise bagi bukobs, rogor fiti trakatoria. Shemtu chemi aragaftebi, kulis naslat patronia. Sheme pete, shemi vardi, tamdi rogor sanatelio. Vesve chemi tu aragafti, mi arvigo kakhelio. Harulalo, haidarulalo. Hari harari aralo, arkhi arulalo. მოგესალმებით, მე ვარ ვანო მძელური და თქვენ უყურებთ ჩემს მორიგ ბლოგს. ამოვედით სიღნაღში, ვემზადებით ანაგა სიღნაღის აღმართის დასაძლევად, რომელიც არის საქართველოს ჩემპიონატის მეორე ეტაპი. დღეს არის შაბათი, შეჯიბრი გვაქვს ხვალე, დღევანდელი დღის გეგმა არის შემდეგი, უნდა ჩავიდეთ გზაზე, გავიაროთ, შევისწავლოთ. გაჩერებული მყავს მანქანა დახურულ პარკში და წვრილმანი რაღაცები უნდა მოამზადო, გავაპრიალო, გავაზიდინო, რომ კარგი აეროდინამიკა ქონდეს. და ცოტა წარმოსადეგის შეხედულებაც. Nitro Electric Ops. О, Nitro ჩაგიდია იქ. აი, Nitro-ს ნოპას როკეთ. იქიდან გამომდინარე, წელს შტურმანი არ მყავს, ამიტომ გზა უნდა დავიმახსოვრო რომ ზედ მიწევნით. კარგი. ანაგა სიღნაღის გზაკიდე გამოირჩევა ყველაზე რთული დასამახსოვრებელი მონაკვეთებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოსახვევია. რომელიც ერთმანეთს გავს და ერთმანეთზე მიმული არის, ამიტომ სტრაფი ტემპით როცა მეთხარ, საკმაოდ რთული არის გაიხსენო მომდევნო მოსახვევი და თან დარწმუნებული იყო როგორი კუთხით უნდა შეხვდე, ამიტომ ეს ცალკე თემა არის და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის, ამიტომ ახლა ჩავალთ და მოგიყვებით თქვენს როგორ უნდა დაიმახსოვრო გზა, რომ იყო შეჯიბრისთვის მაქსიმალურად მზად. სიღნაღის გზაზე მოკლედ გვაქვს რამოდენიმე ჩელენჯი, რომელიც უნდა გადავლახოთ და პირველი ეს არის ჰაერის ტემპერატურა. ძალიან ცხელა ხოლმე ამ პერიოდში, ივნისის შუა რიცხვებია და ტემპერატურა ხვალ მაგალითად პროგნოზით არის 37 გრადუსი და ეს არის პირველი გამოცდა ჩვენთვის, იმიტომ რომ მანქანაში ძალიან ცხელა და ასევე მანქანისთვისაც საკმაოდ დიდი დატვირთვა არის ესეთი ტემპერატურები. მეორე და მთავარი ჩელენჯი ამ გზაზე ეს არის მისი მოსახვევების დამახსოვრების სირთულე. სახლში რომ მიხვალ და წამოწვევი ესე, უნდა შეგეძლოს სტარტიდან ფინიშამდე ისე გაიარო გზა, რომ არც ერთ მოსახვევზე არ დაფიქრდე, იმიტომ რომ მეორე დღეს შეჯიბრზე როცა წამოხვალ უკვე ჩქარა, შეგრძნებები დაახკმა უკვე ცოტათი სხვანაირია, იმიტომ რომ უფრო ჩქარა მოდის მოსახვევები, ამიტომ დაფიქრება არ უნდა გჭირდებოდეს არც ერთ მოსახვევზე, როგორი მოსახვევია და როგორ უნდა გაიარო. წინასწარ თავში უნდა გქონდეს გაწერილი აბსოლუტურად ყველა მოსახვევი. სულ რამოდენიმე ეტაპად დავყოფდია გზის დამახსოვრებას და მაგას მოგიყვებით თანდათან. შემდეგი ჩელენჯი, რაც ხდება ამ გზაზე, ეს არის აგეგეის გორდიულები, იმიტომ რომ ერთი შეცდომის დაშვების უფლებას არ გაძლევს. ნებისმიერი გზიდან გადასვლა ცოტათი უკვე ეჯახები ბორდიულს, რომელმაც შეიძლება ისე დააზიანოს მანქანა, რომ უკვე შეჯიბრს საერთოდ გამოეთიშო. ამიტომ
განსაკუთრებით დაძაბული და განსაკუთრებით კონცენტრირებული უნდა იყო აი ამ გზაზე ანაგა სიღნაღის მონაკვეთზე. ეს არის სტარტი. ანაგა არის იქით, სტარტი არის აქეთ სიღნაღისკენ. ერთქვია სადარიო შაკოს მოსახლეში. პირადად იმათი იწყება. ხო, პირადად იმათი იწყება. დიმა რო გადავარდა გახსას იქ პირველი მასშტაბ. პირო მივიდა რომ აქ როგორ გადავარდიო ნახათ. წავიდეთ თვითონაც იქ შევა. შენ დაგიწერ და სტარტა და აზი არა ხარ მაგრამ მეორე ეტაპი გზის დამახსოვრების უკვე ეს არის გზის თავისებურებების დამახსოვრება ეს არის მაგალითად მოსახლეობის დახრილობა იმიტომ რომ ამ შემთხვევაშიც განსხოვებულია მოჭიდება ასევე არის თუ არა გზის რაიმე დეფექტი და შესაძლებელია თუ არა ამ დეფექტის შემოვლით გზით გავლა. მაგალითად, კონკრეტულად სარბოლო ტრაექტორიაზე თუ არის ისეთი დეფექტი, რომელიც ხელს გიშლის, ის მომენტი, ის მონაკვეთი უნდა დაიმახსოვრო, რომ შემდეგ უკვე შეჯიბზე გავლისას მოუარო და ხელი აღარ შეგიშალოს. კიდევ მაგალითად არის ერთი მონაკვეთი, სადაც არის გადასახედი და იმ გადასახედზე ხშირად შედიან ხოლმე მანქანები და როცა გადმოდიან უკვე გადმოაქვთ იქიდან ქვიშა რომელიც მერე გზაზე იყრება და ამ ქვიშაზე უკვე სლიკებით რომელსაც პროტექტორი საერთოდ არ აქვს საკმაოდ ცვლის მოჭიდებას და გირთულებს იმ მონაკვეთის გავლას და ზუსტად მაგიტოც ზუსტად იმ მოსახლეობაში სადაც ესეთი მტრიანი ადგილია იყო რამოდენიმე შემთხვევა, როცა ვერ დაამუხრუჭეს კარგად და გადავარდნენ. ისეთი შეგრძნება შეიძლება დაგეუფლოთ, რომ ყველაფერი გავიარეთ უკვე. ვიცით აბსოლუტურად ყველა მოსახლეობი. ყველა მოსახლეობაში რა შეიძლება დახვდეს წინასწარ უკვე გააზრებული გვაქვს. მაგრამ მესამე ეტაპი შეიძლება ეს იყოს ისეთი რაღაცები, რასაც წინადღისით ვერ გათვლი, ვერ ისწავლი და ვერ ნახავ. მაგალითად, კონკრეტულად ისეთი ცვლილებები გზაზე, რომელიც იმ მომენტში ხდება. სიღნაღში ხარ ამ გზაზე ესეთი ცვლილებები ხშირად არ არის ხოლმე, ამიტომ მესამე ეტაპის გავლა არც თუ ისე ხშირად გვიწევს. თუმცა მაგალითად ღულელების გზაზე ძალიან ხშირია ისეთი შემთხვევები, როდესაც მაგალითად წამოაშხაპუნებს წვიმა, მერე გამოვამზე და გზის რაღაცა ნაწილი დაიწყებს აშრობას. ამიტომ უნდა დაიმახსოვრო რომელი ნაწილი აშრება და რომელი იქნება სველი და სად უნდა გაიარო უფრო ფრთხილად. თავი მე მგონი არის უფრო მეხსიერება, ამიტომ პირველ რიგში როგორც უნდა მოვემზადოთ ბატონო მირიან, ის არის რომ წავიდეთ და ვიყიდოთ შავი შოკოლადი. რა, ანტილაგის ხმაზე მოხვედით? კავია ლაგით მოგაგეთ. გასაკეთებს აბა. ანტილაგზე გიცა. და ახლა ჩემი მანქანას ესეთი პრობლემა აქვს, რომ აგრანიში წელს რომ დაარტყავს წალკაწელები იცლება ზეთისგან და კარგავს კომპრესიას და ქრება. აღმერე აღონებს. ხო, აღონებს. მე ერთი 30 წამი უნდა რომ გასწორდეს. 30 წამი კიდე ცოტა ბევრი. აღარ ახლა უნდა მისტერ შოთამ დაფიქსოს. აბარჯობა. აა, ძილამ შედობისა. როგორ გამოვიძინეთ? ძილიდან. ეთერში ვარ. ეთერში ხარ. უი, სავი მოგაჭერე მან. ბაბინავა. რაღაცა სავი თუ მოგაჭერე. ბაბინავა ნო. ბაბინა დადე ბიჭო. დილითად გომა ჩემი საქმე არა. ექსე, ექსე რა. რომაზე. აა, შენ ოჩაღი აღმოჩნდა. ახლა უნდა დავაყენოთ ბაბინა, მაგრამ ბაბინა არა მაქვს. როგორ არის 4? მაგრამ ზოგადად აი ეს ფუნქციონალს მე ნიმა კადამ მეყოლება საწავიდე საწავიდე რაიჩ
ჩაიწერეთ გუშინ. კი, აბა. დავეშვი ახლა სტარტისკენ ანაგაში. დილით შევცვალე ბაბინა, მაგრამ არ გაუარა ბერებოი. როგორც აღმოჩნდა, მეორე ბაბინაც დამწვარი ყოფილა. რაღაც პრობლემა აქვს აშკარად, ის გამოწვევა ეს ბაბინები, რომელიც არ ვიცი ჯერ. ნახოთ, ერთი ბაბინა მომაქვს ზაბაში კიდე. შეგახსენებთ ყველას? ერთი ყვითელი დროშა ტრასაზე საფრთხე გაქვთ, შეიძლება ტრაექტორის შეცდომა მოგიწიოთ. ორი ყვითელი დროშა განსაკუთრებულ საფრთხე გაქვთ, რამე ვინმე გდია და ისე. ორია იმეორებს გზას. აი ხედავ შტურმანი. აღარ უნდა შტურმანი არავის გერმანია. ყოველ ეს უკეთესია სულ მაგრამ. ეხა იმას დაახოს პიჩი რომ ისენ უნდა ზელო წაიგო. ზევით პატრონი დააჯარიმებს. დელი ჩემი შეჯიბრი ასე დასრულდა და ახლა გადმოვინაცვლეთ გზაზე რომ უყუროთ ხოლმე მაგრამ ტეხავს რამდენი ხანი ვემზადებოდი ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო ამ მანქანის მომზადებაში მონაწილეობა და მაგრად ტეხავს რომ ესეთი რაღაცა მოხდა მაგრამ რას იზამ ეს არის რბოლა ყველაფერი ხდება სამწუხაროდ ჩემპიონატში ქულებში უკვე ძალიან დაბალი შანსია რომ რამე გამოვიდეს. მაგრამ ესეც ხდება. გავაკეთებ ახლა ისევ კომენტარს ჩემი ავლის შესახებ. ეს არის პირველი საავარჯიშო ავლა. პრინციპში დიდი სანახავი არაფერია, იმიტომ რომ საკმაოდ ნელავი არის პრობლემების გამო, რომელიც ამ ავლის დროს შემეკნა, მაგრამ მაინც გავყვეთ ვიდეოს და მოგიყვებით რა ხდებოდა. რაითი სტარტი მაქვს, სლიკებს აქვს უფრო გაცილებით დიდი მოჭიდება უდრი ჩოვლებრივ საბურავს, ამიტომ უფრო დიდი დატვირთვა მაქვს ყუმბარებზე და საავარჯიშო გავლის დროს მაღალი ბრუნებიდან არ სტარტავ, რომ გავუფრთხილდე. თუმცა ეს ყველაზე ბოლო პრობლემა აღმოჩნდა, რომელიც ამ ავლისას შემეკნა. პირველივე სწორზე ამოვარდა კაპოტის სამაგრიდან, როგორც ჩანს ერთ-ერთი სამაგრის ჩაკეტვა დავაწყდა. და მაგას სიჩქარეზე დაიწყო კაპოტმა გამერვა.
რაღაც საავტო გავლა იყო. გადავწყვიტე რომ შემენელებინა და კაპოტი არ გავიჭებინა. ყველა სწორზე სადაც სიჩქარე იზრდება, ვიღებ გაზი და ფეხს. თუმცა მაინც გადავწყვიტე რომ ბოლომდე ამეულო და არ გავჩერებულიყავი. ასევე ტესტა 90 გრადუსიან მოსახოვებს, იმიტომ რომ ძალიან დახრილი ამ რაბეთებში და უკანა ცალისაბურავი რჩება ჰაერში და უფრო დიდი უფრო ხისტი ბლოკირება ჭირდება რომ უკეთ მოიჭიდოს. ჩემი ახალი ბლოკირება შესაბამისად არის დასატესტი. სწორედ ესე შემთხვევაში მოდის ყველა და დიდი დაბირთვა კომპარებზე, ამიტომ საავტომობილო გავლებზე ახაც ვიღებ გაზი და ფეხს რომ გავუხდები ესე კომპარებს. დავიწყე მაქსიმალურად ინფორმაციის შეგროვება, მაგალითად როგორ დგას მანქანა, როგორ ამოხრუჭებს და ასე შემდეგ. სხვადასხვა გზებზე ეს ყველაფერი არის განსხვავებული, იმიტომ რომ ზოგან უფრო ტრიანი გზა და უფრო ცუდი მოჭიდება და ასე შემდეგ. უნდა ვიპოვო ის მოჭიდების ზღვარი, რომელიც ამ საბურავს აქვს ამ გზაზე, ამიტომ რამოდენიმე მოსახლეში უფრო უხეშად უნდა მოვიდეო, რომ გავხსნე ამ სლიკების მოჭიდების ზღვარს. გავათრევინო მაგალითად ცოტა ცხვირი, მოვაცურებინო ტრაკი და ასე შემდეგ. ამ დროს უფრო მალე გძნობ სად გადის ის მოჭიდების ზღვარი, რომელთანაც მაქსიმალურად ახლოს უნდა იყო უკვე შემდეგ შეჯიბრზე გავლის დროს. ასევე საინტერესოა რამდენად გაკაჩავს მანქანა ფინიშამდე, ისე რომ არ გაცხელდეს წყალი და ძრავი. თუმცა როგორც აღმოჩნდა, ამ მიმართულებითაც პრობლემა აქვს და გზის უკვე ბოლო მონაკვეთში წყლის ტემპერატურა ავიდა კრიტიკულ დონემდე და მომიწია ფინიშზე მიგორება. ფინიშიდან როცა უკვე დაუეშვი სტარტისკენ, ბაბინები დაიწვა და სამწუხაროდ გამოვეთიშე შეჯიბრს. შევეცდები რომ ეს პრობლემები უკვე შემდეგი შეჯიბრისთვის გამოვასწორო, ასე რომ არ მოგვიდეთ. არ დაგაუწყოთ ახლის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება, ამით ძალიან ხელს შეუწყობთ ვიდეოების განვითარებას ხელს და შევხვდებით შემდეგ ეტაპზე უკეთესი ვლოგით და ონბორდ ვიდეოთი. დალიქ, დალიქ, მიჩერდიმა, თავზე თუდი ყვაყურია, რაც კი რამე კარგი არის, ყველაფერი კარგია.